პარლამენტში დღეს ელჩობის კანდიდატებს ელოდებიან პრეზიდენტის მიერ წარდგენილი კანდიდატების ამოქმედო გეგმას და ხედვას საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლებს გააცნობენ. შეხვედრა კანდიდატებსა და დეპუტატებს შორის კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართება და ის ზუსტად 14 საათზე დაიწყება. საპარლამენტო უმცირესობაში აცხადებენ, რომ შეხვედრის დასრულების შემდეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას დაუჭერენ თუ არა მხარს წარდგენილი კანდიდატების დამტკიცებას აღნიშნულ თანამდებობაზე. ჩვენ თუ შევდოთ კანდიდატურებს, თუ როგორ აპირებენ ისინი საკუთარი კომპეტენციის ფარგლებში საქართველოს საგარეო ურთიერთობათა კურსის განხორციელებას, დეპუტატებს ექნებათ შეკითხვები სწორედ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ აპირებენ ელჩობის კანდიდატები თავი გაართვან იმ ძალიან სერიოზულ ამოცანებს, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვას საგარეო ურთიერთობებში.